მოგესალმებით მეგობრებო, ჩემს წინა ვიდეოში თქვენ ნახეთ თუ როგორ შევიზინე სკუტერი და დღევანდელ ვიდეოში კი გავივლით ამ სკუტერის შესახებ თუ რა პრობლემები ქონდა, როგორ გავაკეთე და სახლის პირობებში როგორ შეიძლება შეაკეთოთ სკუტერი. Პირველ რიგში აბსოლუტურად თქვენ ხედავთ ელექტროობა იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში. Aia cu fotoși chance, rogori cu gadab muli, gadab mepsi cu mere, șem de nagari, corozia, da, se șem de cuela, contacti cu italian sud, gomare obaș. Telim, țina electroba, ciao ceri, radgan, virgavige, sad rai cu dar, rogori cu, da, și s-a vamisat, momiția perebista mihedit, cam o cuana, sruliat, ahali, contacte bis. Gadab mepsat ghilișeva srule. Sarcilavit da termoizolentit gadavakhvia. Karburatori gavzminde, es benzinis filtri aris, chauxeni bagi gamovretsve, ai es imtsodebeli romelis aris kontaktori, romelis dit kontakts solenoidi khvia, startelis kontakti gadis da knopkidan ages patara 12 voltit khdeba dagra, dagra magnitis. Da, ucure dit gam tarze, maga lampeze, aia relic, tau starters. Este o knopit, asta tipa bele mitico, se greve da aici o amitoare să ies ca lampoani. Ho, es tava este, cam o vigoane, ramdeni miște că sunt mulți a ceaxna da. Aia gerhe da utcada meps, aia termo izolații da. Aia nikit cadavabi, cabenebi. Doru am contactul repșiri, ca la hite. Repșiri, o, sau arau tot așa, amas. Arda ce a fost reușovi, nagari axa, sau le amas ghide. Vei da ușli, da, vei da ușli, da, micemia, micemia, pai, kiti, o smul, da, este pelic avelevi, ca da uceri, a ghide scrulis, hariaris, da, mă plec sa titau teste, vitun da gavide, da, cavagno, da, volume bazero, stopebi, avariuli, da, pavarodnike, biciaut. Ho, ide, axeu, ciuale, cabeli, cu tamtnari, aia este ari starteris, cabeli, starteris, camovicoane, ho, es, es ari ucirisia, es ari benzinis, bagis, auzis sensori, reacțiom aus, este țarvici, este țarvici, este în opțiune, dar nu cum ar trebui să fie făcut. Carburatorii, cauți minte, nu au scargat, gazistros si dau smaske, din casul s-a mulțevit, dar este modio da ugan, este carburatorii, mere ugan a carbun de voda, dar e cu trosi, agira este trosi. Electrosivo, ca ce din ac mecanismi cu acceas lili, media ușoi, am șaricheț, ai e smulia ritina, dar n-am ușeva viroi, pe imediat mă scava pe tine, dar ce e problema, rac, nu rulia generalis, ca vi se sabura vit, ca ce mix, s-a chestat stava pe net. Să rulim sacita sub dava ca ne rulim sistemul. Da, e mai teba. Mere dau isca pe electrobi și e teba. Ehla, electrobi sub cana natils, bova goare. Ho, race, heba, ac starteri, starteri mach moxnili. Arvici ramoc pe tau șale. Ok, de gauci minute, ruabați pe starteri, puna sub guma. Starteri stabile, sub guma, se verte, pa e mapuliator. Mașin starteri mușau, splindex de gamodis, da cocaus. Magasa ta gixnit, mai uitodet, agenaris, agenaris starteri stavi, agen splindex stavi, gamodis, da triale mizros, nerea mușchi, da triale, se scale malzea, zrauze, da ugo i cocheba. Mogle, opeti, da, eha magasa va gete situația asta. Tu da drona, ați pot video web, se media. Gadavite pase telefon. Avadgine da miuhti megobrebo, anu starteri sapirispiro mkhares brunavda da ver gamodioda bendex starteris da ver kokhavda,
და ეხა მივხვდი რისი ბრალიც ყოფილა. აი ეს ნაწილი ასე უნდა ყოფილიყო და მე კიდე ასე დავაკეთე. ეგება ასეც და შემოტრიალებულათაც, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მაგნიტსაც პლუსი და მინუსი გააჩნია და აი მაგნიტის პოლარობამ გამოიწვია შებუნებით დატრიალება. ასე რომ თუ თქვენ დაშლით სტარტერს, მოინიშნეთ რამენად ასე გახაზეთ ეს ადგილი და ეს ადგილი, რომ მიხვდეთ დაგების დროს ესე იყო თუ ესე. ანუ ორივე მხრიდან ეგება და ამიტომ ამერია ეხა მე ეხა ამას შევატრიალებ და უკვე დატრიალდება სწორად. ეს გავითვალისწინოთ ყველამ მეგობრებო. როგორც იქნა ვიშოვე ის საკისარი, რომელიც იდება რულში. აი აქ იყო მოჭმული, როგორც გითხარით. ეხლა ამას დავატაოდებ, შეუპოხავ, ესე დაჯდება. ამას მე ესეთი თავი ეფარება, ესეც კაი დამუშავებულია, მაგრამ ამ ეტაპზე ასე მომიწევს საწყობა. მოძრაობა კარგია, რბილად, ადვილად მოძრაობს, წინაღობები არ აქვს. ასე რომ ეხა ამას დავაყენებ და უკვე რულს გავმართავ. წინა კალოდ გახიშინებს, ეს უნდა შეცვალო. სიგნალი დაქოქვა, პავარონიკებს ვაკეთებ და ამ რელეზე ვერ გავიგე. ვერ ჩავთე მოკლედ რა, რელე. ინტერნეტში სქემაც ვნახე და ასე რომ ეხლა ვაპირებ დავშალო. გამოვიღო, შინი ჩავიხედო და ნახო რა ხდება. და იქნებ დავადგინო რომელია კონტაქტორის ფეხი და რომელია მასა და პლუს. ეს დავიწყებ ეხლა ამის დაშლას და ფერებით გამოვყევი. და ამოვიცანი რომელი იყო სტოპი, რომელი იყო პავროტები. სტოპი დავამაგრე. დანახეთ. აი ხელის მოჭერისას. ხელის მოჭერისას მუშაობს სტოპი. ნუ ეხა პავროტებს გავაკეთებ რა, წინწინას, მარჯვენა და მარცხენა. დავკოქავ და ნახავთ თუ როგორ ავამუშავეთ. ახომედრი ის არის შეცვალე. ფლად ასეთი ვერ გავაკეთე, მაგრამ არაუშავს ხის ის არის. მოდი დავკოქოთ და ნახოთ. გავაღოთ. აი ქოქა. ისეთ გაზი. მოგლე თანაჩენი წესრიგშია დამჭა, ესე იგი სპიდომეტრი მოსაგვარებელი, სპიდომეტრი მოგლეთ აქ მუშაობს, ტროსი კარგია და წინა აქვს სადღაც პრობლემა უკვე ათულაში. ეხა რა დარჩა? ეხა დამჭა, ისე რა დარჩა? რაღაცებს მოაგვარებ ამ პავაროტნიკს, ავარაუდოთ პავაროტნიკის კნოპკა მოუწია გადაკეთება და სამე გამოვიყვან. ნუ აქ ჩავსვა. ხო, მოკლედ ეს იყო სულ დღეს რაც ვიჩალი. ახლა დანარჩენს უკვე რასაც შევავლებ ხელს მე მე გეტყვით. Ну, ამ ყველაფრის სქემებს მოგაწოდებთ თუ ვინმე იქნებით დაინტერესებულები. მე შემიძლია ეს ვთქვათ, იგივე ტახომეტრის სქემა, იგივე ავარიული პავაროტნიკები, მართვის რელე, ამ ყველაფერზე შემიძლია მოგაწოდოთ, დაგიხაზოთ სქემები და გაგიზიაროთ ეს ჩემი გამოცდილება, რაც ამ მოპედის აწყობისას შევიძინე. უკვე ესე გამოიყურება შეფუთული ჩემი ელექტროპა. We'll be right back.
მოკლედ აქ ნატეხი აკლდა. ესე ჩავწებე. ეხა შპაკლავ. მას ახლა შკურკა უნდა. აქ კიდე დახვრეტილი იყო. დანაშურუფები, ეს ნახვრეტები ამოვარსე. ესე შპაკლით. აქ იყო კუთხე. ესე ჩამოტეხილი. შევავსე სხვა პლასტმასით. Let's see იქნება. ამას დავშკურკავ. ყველაზე დიდი ზიანი რაც იყო ამას აკლდა ნატეხი. ეს არის. და ამასაც ახლა ესე ჩავაკერებ პლასტმასი და ამასაც ვაკეთებ. Let ახლა დავითრებ კრასკას. Grunts და რაღაცებს და დავიწყებ მერე შეღებას. Ასეთ თომარეობაში იყო. ეს სულის რაღაცნაირად ხარი არის. და ყავკენ ზად არის რომ დავგრუნტო. ესე გამოიყურება უკვე გრუნტ წასმული. ტინაკრილო. ეს იყო ამან ბიზე გატეხილი. აგერ ამ ადგილზე იყო გატეხილი, ბზარი ქონდა და ეს დავშპაკლე. მოუწევს კიდე ერთი პირი დაშპაკლა და ნახოთ მე თუ ეს სიღრმეები არ ექნა. ამასაც დავიწყებ ამის გაკრასკვასაც. ეხა უკვე დავიწყებ გრუნტის დასხმას, სადაც მეტნაკლებად უფრო მეტი ფხაჭები იქნება. დააჩდება გრუნტში იმ ადგილზე ცოტა მეტ გრუნტს დავასხამ რომ შეივსოს. გაბზარული აქ ამოტეხილი. მე შპილკები არ ქონდა. აი ასეთი შპილკები არ ქონდა და ესე გავაკეთე პლასტმასის გორმაგისე ტკარკიდან და უკნიდან გავუკეთე. და აქ გაბზარული და აქ ამოტეხილი. ახლა გადავაბრუნოთ და ესე გამოვიდა. დაშპაკული, დაგრუნტული, დაშკურკული არის. ახლა შეიძლება ამის გაკრასკვაც. გამოიყურება უკვე დაწებილი დაშპაკლული და გრუნტული. ისევ ასე გავკრასკავ წითელი ვერცხლის ფერში. აქეთა გვერდი შევღებე, მერე შკოც სავაძრობ და მერე უკვე ვერცხლის ფერს დავაკრავ. და გადავალ მე წითელს. ახლა ნახოთ მეორე გვერდზე რა ხდება. მინდა ისე გამოიყურება. ესეც მეორე გვერდი. ეს ლაქში კიდე უფრო ლამაზი გავხვა. Thank you.
მოდი ხა დავიწყოთ რა არ მუშაობდა ჩვენს მოდელს. ესე იგი, სპიდომეტრი არ მუშაობდა. მითხეს ტროსი იყო დაზიანებული, მაგრამ ტროსი კარგი იყო, იყო ამთვლელი მექანიზმი. ტახომეტრი არ მუშაობდა. რატომღაც ავარიულები, სკუტერი როცა ნახე მაშინ მუშაობდა, მაგრამ როდესაც მოვიყვან სახში არ უმუშაობდა არც ავარიულები, არც პავაროტნიკები. ბენზინის სენსორი მუშაობდა. დაზიანებული იყო პავაროტნიკის კნოპკა, რომელიც ესე გადავაკეთე. ეს ვიყიდე, ეს წვილი რაც ხვახის პლასმასი ჩავსვიდა, ამ პლასმაში მე ჩავარჭე ეს. სიგნალი მუშაობდა. ხო, სათავსოს რაც შეეხება, იყო გაუქმებული და დაზიანებული. შემდეგ აღვადგინე. ესეთი პატარა საყვარელი სათავსოა. ისინი ჩავკრასკე. მოკლედ ამ სათავსოზე იყო მოკლედ ერთი ამბები რა. ეს იყო დახვრეტილი დინამიკები ეყენა. დავშპაკლე და რადგან ძალიან დრეკადი პლასმასია, დასკდა შპაკლი და მე ჩემმაც მაკაცმა გადამიკრა დერმატი. აბივკის რაღაც ნაჭერია ტყავის ფაქტურით, რომელიც კიდევი გადის მოპედის ფაქტურაზე. ეს ხო სტრუქტურით არის გაკრასკული და იგივე სტრუქტურას იმეორებს. მოკლედ ეს ჩვენი სათავსო. ესენი მუშაობდა, სტოპები ამაში, მაგრამ გამიმართლა რომ ეს არისო ჩატეხილი თვითონ ეს სტეკლუები. არ იქოქებოდა გასაღებზე და ეხა უკვე იქოქება გასაღებზე დაც და ფეხზედაც იქოქება. ამ მოპედს ახლა რაც არის გასაკეთებელი ესენია ეს გვერდი და პლასმასები. მოკლედ ცუდ მდგომარეობაშია და ვფიქრობ რამე თხელი რეზინა მაინც გავაკეთო. ჰაერის ფილტრი წესრიგშია, კარბურატორი წესრიგშია, ამას რამდენიმე რეზმა აქვს ჩაწყვეტილი და ამოსვერულა უნდა. ხო, ეს ფეხი გვერდულად იყო და დაღუნული იყო, დავაკეთე. ეს დარჩა გასაღები შავად. ნუ აქ ყველაფერი წესრიგშია. ეს მე დავაგრძელე, რომ წყალი აქ შნურებს არ მისხმოდა და არ გაფუჭებულიყო. ესე ჯობია. ამაში მაგრად გამიმართლა რა, აი ეს პლასმასი. აი ეს პლასმასი ხშირ შემთხვევაში ყველა სკუტერებზე და მოპედებზე არის დაზიანებული. ამას მე ვიყო რეაქცია ძალიან ყურადღებით. ეს პლასმასი აერს ვერ აიღებს, ეს არის გამაგრილებელი, ზუსტად აქედან იწყობს აერს და აგრილებს ცილინდრს. მაპუჩი ჩვენურად გამოიყურება, უბრალოდ ცოტა ნაკაწრები აქვს. საბურავები ძალიან კარგი საბურავია, ამ ეტაპზე ეს ჯერ გარგახანი იქნება. კიდე რა შეიძლებოდა მეთქვა. ესე გამოიყურება რა. კლად იდეალურად კარგად შესრულებული არ არის. აქ ალბათ აწყობთ კიდევაც საღებავის ხარვეზები. ეს ამ ეტაპზე იყოს ასე და მე თვითონ მანქანის სამღებროში მიყვანდა, თავიდან გადავკრასკა. არის ხოძზე. შეგრძნებები კარგია, დადის რბილად, არ ჭაყჭაყებს. სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ შემდეგ საინტერესო ვიდეოს.